მოგესალმებით, ბევრი ჩვენთაგანისთვის. ყავა უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ სასმელი. ეს ჩვენი გაღვიძების რიტუალის განუყოფელი ნაწილია, ის რის გარეშეც უბრალოდ ვერ წარმოგვიდგენია. მე გადავწყვიტე გამეგო, თუ რა ხდება ჩვენს სხეულში ყავის მიღებიდან რამდენიმე საათში. მოემზადეთ, ზოგი ფაქტი ნამდვილად საოცარია. მოდით დავიწყოთ. რა ხდება თქვენს სხეულში მას შემდეგ, რაც ერთ ჭიქა ყავას სვავთ? პირველი 10 წუთის განმავლობაში კოფეინი შედის თქვენს ორგანიზმში. თქვენი გულისცემა და არტერიული წნევა იწყებს მატებას. 20 წუთის შემდეგ თქვენ გრძნობთ თავს უფრო ფხიზლად და ფოკუსირებულად. უფრო ადვილად იღებთ გადაწყვეტილებებს და უმკლავდებით პრობლემებს. ამასთანავე კოფეინი გიხსნით დაღლილობის შეგრძნებას ადენოზის რეცეპტორებთან დაკავშირების წყალობით. 30 წუთის შემდეგ თქვენი სხეული გამოყოფს უფრო მეტ ადრენალინს. ეს ამახვილებს მხედველობას, რადგან თქვენი გუგები ნელ-ნელა ფართოვდება. 40 წუთის შემდეგ თქვენს სხეულში იზრდება სეროტონინის დონე. ეს აუმჯობესებს მამოძრავებელი ნეირონების ფუნქციონირებას, რაც შესაბამისად ზრდის კუნთების სიძლიერეს. 4 საათის შემდეგ ყავამ შესაძლოა გაზარდოს თქვენი უჯრედების მიერ ენერგიის გამოყოფის დონე. როცა ეს ხდება, თქვენი სხეული იწყებს წონის კარგვას, მაშინაც კი როცა უმოძრაოდ ხართ. 6 საათის შემდეგ კოფეინი იწვევს შარდმდენ ეფექტებს. წყლის გარდა თქვენი სხეული კარგავს მცირე რაოდენობით ვიტამინებს და მინერალებს. ამან შესაძლოა გამოიწვიოს კალციუმის ცვლის დარღვევა. დღეისათვის სულ ეს იყო. გმადლობთ, რომ გვიყურეთ და აუცილებლად გამოიწერეთ არხი. ნახვამდის.